sese dinleriş. Ma baba. Ცნობი ადამიანების თბილისით ოფთა განსაკუთრებულ ყურადღებას ნატალი ვეფხვაძე ნელ-ნელა უკვე ეჩვევა. მეტროში გამლელები უსინათლო მომღერალს უკვე კარგად იცნობენ, თუმცა მთელმა საქართველომ მისი სიმღერა გუშინ პირველად რუსთავიორის ეთერით გადაცემა ნიჭიერში მოისმინა. ნატალი ვეფხვაძე უკვე იქცა შოუს მეორე სეზონის პირველ აღმოჩენად. ჩვენ შემოდითოთ გივილო. ნატალი 24 წლისაა, სიმღერა წლისა და სამი თვის ასაკში დაიწყო. მუსიკალურ 10 წლეთში სწავლის შემდეგ კი თეატრალური უნივერსიტეტის საესტრადო ვოკალის ფაკულტეტზე ჩააბარა. ოჯახის სარჩენად მეტროში დედასთან ერთად 8 წლიდან მღეროდა, თუმცა თანატოლების დამოკიდებულების გამო 16 წლის ასაკში ქუჩის მომღერლობას თავი დაანება. დღეს თავისი წარსულით ამაყობს და ამბობს, რომ ამ წლების განმავლობაში ეს ადგილი უკვე მის მეორე სახლად იქცა. თვლის, რომ ნამდვილ მომღერლადაც სწორედ 8 წლიანმა გამოცდილებამ ჩამოაყალიბა. ამ მომენტზე რაკავრობა მთელი ჩემი ბავშვობა გავიარე და იმიტომ და ძალიან მიყვარს აქაურობა. მეტროში ახლა სულ უფრო იშვიათად ჩადის. ნატალის დედას ლელა ვეფხვაძეს კი აქ ყველა კარგად იცნობს და ახსოვს უსინათლო მომღერლების მიერ 1989 წლის 9 აპრილს შესრულებული პატრიოტული სიმღერა. ლელა ვეფხვაძე შვილის მიმართ ყოველთვის ძალიან კრიტიკულია და ბევრ შენიშვნასაც აძლევს. ნიჭიერზე კი ყველაზე მეტად ჯიურის მკაცრი წევრის გეგა ფალავანდიშვილის შეფასებამ გაახარა. ამბობს, რომ გუშინდელის შემდეგ ხალხისთვის ის უკვე ნატალის დედობის გამო უფრო მოექცევა ყურადღების ცენტრში. ნატო თვითონაც იმ პერიოდში გაიზარდა, ნატო თვითონ აქ მეტროში გაიზარდა. ის განცდა რომ დავშვა ის ადამიანები, ვინც მე თბილად მექცეოდნენ, ხო გამოვლენილი და ესე იგი მოყოლებული 9 აპრილიდან და ნატოს ხო ამას გზნობდა თავისავად ცხადია და ეს უკვე განცდა იყო გადადებული იყო ნატოზე ის ადამიანების დამოკიდებულება და ეს ალბათ ის მუხტი იყო რომ ამაც ნატოს გადააწყდინა ამ ქართული სიმღერის შესრულება. ნაქირავების სახლის ერთ ოთახში სპეციალურად მოწყობილ კუთხეში საყვარელ სიმღერებს ყოველ დღე ასრულებს. ნიჭიერისთვისაც რამდენიმე საათიან რეპეტიციებს აქ გადიოდა. წინასწარი შესარჩევი ტური ნატალიმ ივლისში გაიარა. შემდეგ კი სამკაციანი ჟიურისა და ფილარმონიის დარბაზში შეკრებილი აუდიტორიის წინაშე იმღერა. აი სცენაზე რო გავიდე წითელი იქსი რო აი შუაში იქ რო დავდე კი მივხვდი რომ უკან ვეღარ დავიხევდი უნდა გამეკეთებინა ყველაფერი და ვიმღერე და ნუ აი ეს ხალხის ტაში ოაციები აი ყურში მხოლოდ ეგ მქონდას. ხედველობის პრობლემები აქვს, ამბობს, რომ კონკურსებში არასოდეს უმართლებდა. წარმატების იმედიც უკვე დაკარგული ჰქონდა. ნიჭიერში მისი მონაცემები მეგობარმა გაგზავნა. ამჯერად სტამ გაამართლა და ნატარიმ ჟიურის 3 კი და აუდიტორიის მოწონებაც დაიმსახურა. მას უკვე შანსი აქვს ასპარეზობა კონკურსის ნახევარფინალში გააგრძელოს. აი პროექტმა ნატალის დაუბრუნა იმედი იმისა, რომ შეუძლია რაღაცა გააკეთოს და მის ცხოვრებაში მართლა რაღაცა აი ძალიან დიდი სიხარული შემოიტანა ნიჭიერმა. ნატალის უნდა მისი შემოქმედება თელმა საქართველოს გაიცნოს. დარწმუნებულია, რომ ნიჭიერში მონაწილეობა თელმის ცხოვრებას უკვე გუშინდელი გადაცემის შემდეგ რადიკალურად უკეთესობისკენ შეცვლის.